მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც ყოველდღიურად, აი ესეთნაირად, ესეთ რეჟიმში, საჯაროდ თქვენთვის ვშლით ტაროს ხან ორაკულს. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს საჯარო გაშლა ასე თემაზე. სად მიგიყვანთ გზა, რომელსაც მიყვებით? საინტერესოა ხო ეს თემა? სად მიგიყვანთ გზა, რომელსაც მიყვებით? აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია, რომელიც გაშხერდება ოშოძენ ტაროსაგან. მე ვიცი, ყველას გიყვართ ოშოძენ ტარო, ეს მიყვარს. სარი ბრძენი ტარო, კეთილი ტარო, რომელიც ყოველთვის გზოგავს, არ გვთკენს გულს რაღაც ისეთი უარყოფითი ინფორმაციით და ყოველთვის გვაძლევს აი იმ შესაბამის არჩევებს, რომელიც იმ წუთში არის ჩვენთვის როგორც წყალივით და ჰაერივით აუცილებელი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. ვიწყებთ. საჯარო გაშლა თქვენთვის, სად მიგიყვანთ გზა, რომელსაც მიყვებით? ჯერ ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ოშოძენ ტარო, როგორ ხედავთ თქვენ? ნახოთ. ოხო, როგორ ჩანხართ თქვენ უკვე რაღაც გამოცდილების უკვე მქონე ადამიანი, გამოცდილების მქონე ადამიანი, რომელმაც გაიარა რაღაცა გზა, რომელმაც გამოიარა უკვე რაღაც ცხოვრებისეული ქარტეხილები, გულის ტკივილი, სიხარული, ბედნიერება, მწუხარება და ასე შემდეგ. და ეხლა ამ ეტაპზე არის უკვე დაბრძენებული, დაჭკვიანებული, მომწიფებული მენტალურად და დაფიქრებული. და უნდა, რატომაც არ უნდა, ბედნიერება უნდა ამ ადამიანს, მაგრამ რა არის იცით, ეს არის უკვე მენტალურად განვითარებული ადამიანი. უღრმავდება ყველაფერს და თუ იქნება მატერიალური ბედნიერება, ის უარს არ იტყვის, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ პიროვნებისთვის უფრო მნიშვნელოვანია ახლა სულიერი სიმშვიდე, სულიერი ჰარმონიული ცხოვრება, დამშვიდება უნდა, დაწყნარება უნდა და დასვენება უნდა. ვნახოთ აბა როგორ ხედავს აწმყოს ამ ადამიანის აწმყოს, ანუ ეხლანდელ მდგომარეობას, როგორ ხედავს, როგორ გრძნობს თავს. ახლო წარსულში იყო რაღაც დიდი სიხარული, დიდი ბედნიერება, რომელიც ჩაქრა. შეიძლება ითქვას, ტკივნეულად ჩაქრა. მაგრამ თქვენ არ უნდა შეგეშინდეთ აი ამ ტკივნეულად ჩაქრობის, იმიტომ რომ მის ადგილზე აღმოცენდება ძალიან, ძალიან კარგი რაღაც. ნახოთ აბა რა არის ეს ის კარგი რაღაცა. და მინდა გითხრათ, რომ აი ამ რაღაცა დიდი კარგი ბედნიერების ჩაქრობის მერე თქვენ ძალიან გაძლიერდით, რაღაცა სულიერად გაძლიერდით, მენტალურად გაგაძლიერათ ამ ამბავმა. კოშკი, რომელიც ერთგვარად თან ასუფთავებს კიდევაც, ანადგურებს რაღაცა სიტუაციას, მაგრამ იმ ადგილზე, ფერფლის ადგილზე, ხო? რაღაც აღმოცენდება ხოლმე ძალიან ისეთი კარგი, უფრო ენერგეტიკულად უფრო კარგი, მრავალფეროვანი, ბედნიერი, წარმატებული რაღაც, ხო? აბა ვნახოთ ახლა როგორ ხედავს აი ამ რაღაცა ახალ ბედნიერებას თქვენ ცხოვრებაში. რაც გენატრებათ? მშვიდობა, სიწყნარე, ბედნიერება, ჯანმრთელობა, ჰარმონიული ურთიერთობა, ჰარმონიზაცია, სამყაროსთან დაახლოება. ეს არის ფიზიკურ სხეულზე გამარჯვება. ეს არის თქვენ სურვილებზე გამარჯვება. თქვენ გადიხართ ამ პერიოდს და ეს არის თქვენი სახით განვითარებადი ადამიანი. ჩვენ ყველანი ვართ განვითარებადი ადამიანები, განვითარებადი ორგანიზმები.
რომელსაც სურვილი აქვს, რომ რაღაცა სულ წინ წავიდეს გესმით. მაგრამ მე საუბარი მაქვს გონიერ ადამიანზე, რომელიც აცნობიერებს თავის შეცდომებს, რომელიც აცნობიერებს თავის გადადგმულ რაღაც ნაბიჯებს, მცდარ ნაბიჯებს და არ ვსაუბრობ ისეთ უარყოფით ნეგატიურ ადამიანებზე, რომლებსაც საერთოდ კიდიათ ეს ხო, როგორ ცხოვრობენ, როგორ და უკეთ ასეთ ადამიანებს აცოტვილებს ცხოვრება, სამყარო უგზავნის და უგზავნის განსაცდელებს. და თქვენ კი, თქვენ ხართ ჰარმონიზაციაში მყოფი, ჰარმონიზირებული სულის და სხეულის ჰარმონიზირება ხდება, უბრალოება. აბა ვნახოთ, რა გელოდებათ აი ამ ადგილზე, რა აღმოცენდება, ბედნიერება, სიყვარული, დიდი ბედნიერება. თქვენ გელოდებათ პირად ცხოვრებაში დიდი ბედნიერება, მაგრამ ნახეთ რა ხდება. ნებისმიერი ბედნიერების დროს წყალქვეშა დინებებიც არსებობს და უნდა გაითვალისწინოთ, რომ ბედნიერების პარალელურად სადღაც ეშმაკს ძინავს, ესეც არ დაგავიწყდეთ. ამიტომ გაწონა სწორდით თქვენ ამ ბედნიერებაში და ეს იქნება ერთგვარი სამყაროდან ბონუსი, წამახალისებელი, საჩუქარი, კი ბატონო, მაგრამ ერთგვარი თქვენი გამოცდა. კიდევ რამდენადაც ცხოვრება საერთოდ თავიდან ბოლომდე არის ჩვენი გამოცდა. მიიღეთ ბედნიერება, გაწონა სწორდით და თან ამავე დროს იხავით ფხიზლად. რას მოგიტანთ ეს ბედნიერება, ეს ახალი ბედნიერება, თქვენ რას მოგიტანთ? ნუ აი ხო გეუნებით, ეს იქნება თქვენი ერთგვარი რაღაც ენერგეტიკული ტვირთი, რომელსაც თქვენ ადვილად გააცნობიერებთ, ადვილად განკურნავთ აი ამ სფეროს, იმიტომ რომ თქვენ გაქვთ უკვე ეს ცოდნა მიღებული, ცხოვრებისეული ცოდნა და კიდევ მორიგ გამოცდას მშვენივრად ჩააბარებთ. ნახოთ, როგორ ჩააბარებთ თქვენ ამ გამოცდას, სამყაროს მიერ გამოცდას, როგორ ჩააბარებთ. ამას შეხედეთ. გადასარებად ფრიადზე, შეიძლება ითქვას, ფრიადზე ჩააბარებთ და თქვენ ყოველთვის მზად იქნებით აი ასეთი გამოწვევებისთვის და ყოველთვის ჩააბარებთ კარგად ასეთ გამოცდებს. შეიძლება ზოგჯერ ცოტა დაბალ ნიშანზე, მაგრამ უმეტესწილად მაღალ ნიშანზე, იმიტომ რომ თქვენ ხართ აქ ადამიანი შეგნებული, რომელიც აცნობიერებს თავის შეცდომებს. აი ეს არის უკვე მთავარი, მენტალურად განვითარებული ადამიანი ხართ. და ვნახოთ, რას მოგიტანთ ახლო მომავალი. ახლო მომავალი მოგიტანთ იმას, რომ თქვენ უფრო გაძლიერებული იქნებით, თითქოს აი ამ ხნის განმავლობაში თქვენ გეძინათ და გამოიღვიძებთ, დააფასებთ თქვენ შესაძლებლობებს. ეხლა უკვე დააფასებთ თქვენ შესაძლებლობებს, რომ ეტყვით საკუთარ თავს და ეუბნებით, რომ მე როგორი ძლიერი ყოფილვარ, რამდენი რამე გადავიტანე და კიდევ ვარ. და ესე იგი უნდა ვიყო, ვინაიდან სამყარო ამას თვლის საჭიროდ, რომ მე ვიყო. ესე იგი საჭირო ვარ სამყაროსთვის, აუცილებელი ვარ მე სამყაროსთვის. მე ჩემი მისია ჯერ კიდევ არ შემისრულებია, იმიტომ რომ ვარ ცოცხალი და კიდევ უნდა გადავდგანა ბიჭები. აი ასეთი არკანი ამოვიდა თქვენთან. არ არის გამორიცხული, რომ თქვენ ცხოვრებაში შემოვიდეს პიროვნება. შეიძლება ეხლაც იყოს ეს პიროვნება უკვე შემოსული, რომელიც ნახეთ როგორ დგას, ძალიან დიპლომატიურად დგას, მაგრამ თქვენ აქაც დროულად დაიჭერთ აი ამ რაღაცა ერთგვარი განსაცდელი, ერთგვარი გაკვეთილი პიროვნება გეუნებათ და ამიჯერე მე ძალიან ისეთ ყალბი მომხიბლავი ღიმილით. მომყევი მე ვარ შენი ერთგული, მომყევი მე შენ არ გიღალატებ და ასე შემდეგ. მაგრამ იცით რა არის ეს, ნახეთ, ინფორმაცია საერთოდ ქვეწარმავალი, ნახეთ, ქვეწარმავალზე ხათი ღრუბლები და ღრუბლები საერთოდ არის ინფორმაცია ტაროში. ანუ ინფორმაცია ენით ინფორმაციულად ვიღაცა ზემოქმედებას ახდენს თქვენზე, თქვენს გონებაზე, თქვენს ემოციებზე. უნდა რომ თქვენს მხარეს გადაგიყვანოთ, უნდა რომ დაგიმორჩილოთ, მის გზას გააყვეთ, გესმით? ხო, და მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ესეთი გზა გაქვთ გავლილი, მაინც რჩებით
როგორც მიამიტი ბავშვი და აქ არის კიდევ ისეთი საშიშროება, რომ თქვენ კიდევ შეიძლება შეცდეთ. ეს ბუნებრივი ამბავია, ბუნებრივი ამბავი, იმიტომ რომ კიდევ გეუბნებით, ჩვენი ცხოვრება არის სულ გამოცდები და სულ ვსწავლობთ. არასოდეს არ ვართ ჩვენ დაზღვეული შეცდომებისგან. რა თქმა უნდა, თქვენ აქ ჩანხართ ბავშვი, რომელიც მიმდობია რაღაცნაირად, თუმცა ეს პიროვნება, აი ეს სიტუაცია რაღაცნაირად მაინც მოახერხებს, რომ თქვენს ეს ზემოქმედება მოახდინოს. ნახოთ, როგორ გამოხვალთ თქვენ ამ სიტუაციიდან. რაღაცა ერთი პერიოდი მოახერხებს ეს ადამიანი, რომ გონება აგირიოთ, ჭკუა აგირიოთ, აზროვნება აგირიოთ, მაგრამ საბოლოოდ ჩანხართ თქვენს თავზე გამარჯვებული. ჩანხართ თქვენს თავზე გამარჯვებული. სამყაროსთან დაახლოებული, თქვენ სამყაროს ძალიან უყვარხართ. თქვენს გიყვართ ღმერთი, იგივე სამყარო, სამყაროსაც უყვარხართ თქვენ და თქვენს გვერდით დგას. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც აი მილიონები რომ აჩუქოს, თავს მაინც არ დაკარგავთ. აი ესეთი პიროვნება ჩანხართ. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ. მიმდინარეობდა საჯარო გაშლა და თქვენთვის გაიშალა ოშო ძენტარო. გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ხა ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვისე ვისაუბრე. ინტუიციურად თქვენ თვითონ მიხვდებით, ვის ეხება ეს ინფორმაცია. აი ასეთნაირად შემოკარგებო, გაიშალა თქვენთვის ოშო ძენტარო ასეთ თემაზე. სად მიგიყვანთ გზა, რომელსაც მიყვებით? მიგიყვანთ ამ ორგანიზმის მიხედვით შემიძლია ვთქვა, რომ მიგიყვანთ ეს გზა და ეს გზა არის აღმავლობის გზა, ეს გზა არის განვითარების გზა, თქვენი სულიერი განვითარების გზა. და თქვენ მიგიყვანთ, როგორ გითხრათ, მაღალ-მაღალ საფეხურებს გაივლით. და ნუ თქვენს ხვდებით ალბათ, რომ ჩანხართ პიროვნება, რომელიც არის განვითარებადი სული, არის შეგნებული სული და ალბათ მიგიყვანთ ტაძრამდე. აი ასე რომ ვთქვათ, გზა, რომელიც მიგიყვანთ ტაძართან. აი ეს არის თქვენი გზა. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ოშო ძენტარო და მე ვიყავი თქვენთან, თქვენი მონამორჩილი. ვისაც პერსონალურად მოგესურვება ტაროს გაშლა, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვაზე. თქვენ იქნებით შემკითხველი ტაროსთან, მე ვიქნები შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. ეს იქნება საუბარი, ეს იქნება თანამშრომლობა, თქვენი, ჩემი და ტაროს. ერთად, სამივე. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. და ისეთი გზა გაგევლოთ, რომ მართლაც მიეყვანეთ ამ გზას ტაძრამდე. და თქვენ ალბათ ხვდებით ტაძართან რას ვგულისხმობ. ეს არის განვითარება უმაღლეს დონეზე, სულიერი განვითარება, რასაც ითხოვს სამყარო ჩვენგან. მომავალ შეხვედრამდე.